Eronul galeria Amir Kakabadzis camofenes mas bintos pierzera grafica colaje eskizebi expoziția de damtoli rebeli dreidan mkhatris mier svadatsva mediashi shesrulebul namushareobs gaetsnoba. Camofena mkhatris 75 წლის jubiles miecna. Pitkos dro ekhla movida amisi ro qualopari ertad camofenili qo adreuli periodidan tvkat bolo namushavres chatrit. Misi შემოქმედების სხვადასხვა ეტაპი საგამოფენო სივრცის 4 დარბაზს იპყრობს. Ამირ კაკაბაძის სიურეალისტური სიმბოლოები დატვირთული ნამუშევრები მხატვარზე ბევრს ყვება. Დიდი ნახატების შექმნას პატარა ესკიზების, ჩანახატების სახით იწყებდა. Მისი მრავალფეროვანი შემოქმედების ყველა ეტაპს თავისი ისტორია აქვს. Carcau perioada pentru niște cauciuri bolți cu tăsăsul care este normal că ți-a lăsat să vorbești pe talca serie și el va copili că am tăcut răgază perioada care boli este că de talca are foame este răgază serie pe talca copili perioada bici să vorbești. Când răgază să fie naivi și așa bătă în ruare de caroi cu asum dacă spui că vom merge rogori cineva chartul e amasida rogori pedinieri de talent nicharia. Pertarul de graficul ნამუშევრებთან ერთად გამოფენას პროფესიით სცენოგრაფის მიერ კინოსა და თეატრისთვის შექმნილი ნამუშევრებიც აერთიანებს. Როგორც ამბობენ, პორტრეტების ხატვა არ უყვარდა, თუმცა გამოფენის სიმბოლოდ ქცეულ მის პორტრეტში დამთვალიერებელი ამირ კაკაბაძის გამოგონილ სამყაროს ამოიკითხავს. Იმასაც ამბობენ, რომ დავით კაკაბაძის მემკვიდრემ შეძლო ხელოვნებაში განსხვავებული გზა აერჩია. Ჩვენი დიალოგი ჰქონდა ხოლმე ადამიანებთან, ბევრს არ ლაპარაკობდა და აქ აი ამ ნამუშევრებში არის გამოხატული მთელი მისი სამყარო. Ძალიან განსხვავდება, ეს არის უბრალოდ ორიგინალური ხელწერის მხატვარი, რა თქმა უნდა, სათავეს პოულობს ის თავისი მამის შემოქმედებაში ავანგარდული აზროვნების თვალსაზრისით. Ამირ კაკაბაძის შემოქმედებით სამყაროში მოგზაურობა დამთვალიერებელს ეროვნულ გალერეაში 29 მარტამდე შეუძლია.